ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს მერაბ მამარდაშვილზე და შემოგვიერთთა ფილოსოფოსი გიორგი მაისურაძე. მოგესალმებით და ძალიან გიხარია, რომ გვესტუმრეთ დღეს ამ თემაზე სასაუბროთ. დიდი მადლობა პირიქით უზარმაზარი პატივია ჩვენთვის. მოდი დავიწყებ ასეთი კითხვით. იმისთვის, რომ იყოს აზრი, საჭიროა სიბნელე, რომელიც გაიძულებს, რომ იაზროვნო. როგორი იყო მამარდაშვილის სიბნელე, რომელმაც აიძულა მას, რომ დიდი მადლობა გახსენებთ ამ კითხვის ესეთი ფორმულირებისთვის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ზუსტად აი ეს არის გასაღები მამარდაშვილის ფილოსოფიის და არა მარტო მისი ფილოსოფიის, არამედ მისი დავარქვათ მისი ადგილი ფილოსოფიაში თუ იმ გარემოში, რომელშიც მას მოუწია ცხოვრება. ანუ ჩვენ ერთი მხრივ გვაქვს ეს ყოფითი სიბნელის განცდა მამარდაშვილთან, აი მაგალითად ის ვენა მე-20 საუკუნის გარიჟრაზე მისი ცნობილი ასევე მოხსენება. ეს 20-ი ტექსტი, რომელშიც დასაწყისშივე ლაპარაკობს. მარტელი ეს მოხსენება ამ არ იკითხება როგორც დამოუკიდებელი კარტი. ეს მეტყველების 20-ი ფორმა, რომელშიც ის ამბობს, სწორედ ლაპარაკობს თბილისში ცხოვრებაზე და ადარებს აი ამ ბნელ გვირაბს, საიდანაც გამოსავალი ეს ინათლე არ ჩანს. და მეორე მხრივ, აი ძალიან ხშირი მგონია, რომ ხშირად ემართებათ, განსაკუთრებით საქართველოში მოხდა, იმიტომ რომ საქართველოში არ კითხულობენ, სათაურებს კითხულობენ რაღაცა ურმოკრივი ფრაზებით ხოლმე და აი აქედან გამოაქვს დასკვნები. და აი მისი მთავარი ფილოსოფიური ნაშრომები, ასევე ლექციებად წაკითხული და საინტერესოა, რომ სწორედ თბილისში აქვს მას საუკეთესო თავისი აი ყველაზე ცნობილი ლექციათა კურსები, ორი კურსი პრუსტის შესახებ, ორი გიგანტურ წიგნად გამოცემული ესთეტიკი, აზროვნების ესთეტიკა, აი პატარ-პატარა მოხსენებები, ეს ყველაფერი ემთხვევა თბილისის პერიოდს, აი ბოლო 9 წელს. აი იმ თვითონ მისივე აღწერით აი ამ ბნელ გვირაბში ყოფნის პერიოდს. და შესაბამისად უკვე თუ დავაკვირდებით რა ხდება მის აი ამ ნაზრევში და განსაკუთრებით პრუსტიდან ავიღებდი ლექციები პრუსტის შესახებ, აი იქ ხაზგასმა არის იმაზე, რომ ჩვენ როდესაც ვიმყოფებით ნორმალურ ვითარებაში, ყოფით მდგომარეობაში, ჩვენში არ ხდება სააზროვნო აქტი და შეუძლებელიც არის რაღაცის დანახვა. და აი აქ შემოდის, სწორედ ეს შეგვიძლია დავარქვათ ძველი ბერძნული ტრადიციით, ბედის წერის მომენტი, როდესაც ადამიანი ვარდება რაღაცა მდგომარეობაში, მისი ძალისხმევითგან დამოუკიდებლად. აი ორმოში ჩავარდეს, ცნობილი მამარდაშვილის მეტაფორა ბარონ მიუნხაუზენიდან, და სხვა გამოსავალი არ არის, საკუთარი თავი თვითონ უნდა ამოათრიო იქიდან, არა? მაგრამ ეს ერთი მხრივ, აი ვიტყოდი, რომ ეს გამჭოლ ხაზად რაც მიყვება მამარდაშვილის ნაზრებს, ეს არის ძალისხმევა მუდმივი, ანუ აზრს მე ჯიბეში ვერ ჩავიდებ, ჩემ თავსაც ვერ ჩავიდებ, აი ფლოპ და მორჩა, ანუ ეს არის ყოველწამიერი, ყოველწუთიერი ძალისხმევა აზროვნების თუ უბრალოდ ადამიანად ყოფნის. და ამავე დროს, ანუ როდის მეხსნება მე სამყარო, სამყარო მეხსნება, როდესაც მე ვარდები, აი პასტერნაკიდან აღებული მეტაფორა აქვს, ფასიერის, აი ჩავარდნის, ვარდები რაღაცა ორმოში, უბსკრულში, ჯოჯოხეთში, ეს დანტეს მეტაფორიკა, რომელიც შემოდის პრუსტის ლექციებზე, და აი ამ ჯოჯოხეთურ მდგომარეობაში, როდესაც მიჯაჭული ვარ და ჩემ თვალწინ აუპატიურებენ ჩემს სატრფოს შეყვარებულს, აი იმ მომენტში სამყარო მაჩვენებს თავის საიდუმლოებს. ეხლა ამას თუ გადავიტანთ რეალურ ყოფაში, აი აქ მინდა გავთქვა მთავარი პირობა, აი გარემო პირობა, რომელიც მამარდაშვილისთვის წარმნიშვნელოვანი იყო ბიოგრაფიულადაც. მამარდაშვილს ჩვენ ვიცით, რომ ჰქონდა უამრავი შეთავაზება, ეს არის დოკუმენტირებული მიმოწერიდან, სხვადასხვა მოწვევებიდან, გადასახლების ემიგრაციაში წასვლის, და ისეთი დიდი მისი თანამედროვე და უფროსი მეგობარი, როგორც ლუი ალტუსერი იყო, მიშელ ფუკოს მასწავლებელი, ისე პატიჟებოდა პარიზში და ის ეუბნება უარს. და ეუბნება იმიტომ, რომ დასავლეთში აი ამ ყოფით სიუხვეში და კომფორტში და აი ამ ყოველდღიურ მოწესრიგებულობაში ფილოსოფის გარემო არ არის ეს. ფილოსოფოსის გარემო არის არეულობა, სიბნელე, წვდიადი, მოუწესრიგებულობა, სადაც ჩვენ საგნებს ხედავთ თავისი პირველადი ფორმით და არა შეფუთულს იმ რეკლამებით, ჭყიალებით თუ რაღაცა ლაითბოქსებით და იმეებით. ანუ ამ ყველაფერს არაფერი საერთო ფილოსოფიასთან და აზროვნებასთან არ აქვს. და სწორედ აი ეს საბჭოთა წვდიადის გარემო,
რომელიც გდევნის გავიწროებ წნეხის ქვეშ გაქცევს, ეს არის იდეალური პირობა აზროვნებისთვის და ფილოსოფიური აზროვნებისთვის. ისე როგორც ალბათ ლიტერატურ მთელი საბჭოთა კულტურისა ეს ბუმბერაზე წარმომადგენლების მათი გააზრება და წარმოდგენა აი ამ რეპრესიული სისტემის გარეშე შეუძლებელია. ნუ როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ ვარლამ შალამოვი რა ვიცი ამერიკელი მწერალი, რაც წარმოვიდგინოთ, იქ როლს როისი დადის, ნუ ეს აბსურდია რა, არანაირი შალამოვი როგორ ან პასტერნაკი არის არსებებს და არც ახმატოვა და არც სვეტარო და არც აი ეს ბუმბერაზები, რომელიც საბჭოთა კავშირის კულტურის პროდუქტი იყო, ხო? იურგი სხვაჟოს პიატიგორსკი ამბობდა, რომ რეპრესიების ფენომენებს ასეთ ფენომენს რეპრესიებს, რეპრესია არ მარტო მოვლენა, ეს არის ეს არის სწორედ ეს ფენომენი, თვითკმარი რაღაც ესეთ მოცემულობაც კი იყო, რომ ადამიანებისში იყო თითქოს მოთხოვნილება, რომ ყოფილიყვნენ რეპრესირებულები. რა და მას ამბობს პიატიგორსკი, რომელიც მე ახლა აღარ და მასე ლაპარაკს პიატიგორსკის ადამიანის ურთიერთობაზე, მამარდაშვილის ურთიერთობაზე, ნუ ორი წიგნი ერთად წერდა, უბრალოდ ეს ქართულად იქნება სილა პაზნანია შემეცნების ის არის, რომელიც და ასევე ტესესებში გამქვეყნებული ეს მე ახლა ბიბლიოგრაფიული მეფს რეტროსპექციებს და ღლიმაყურებს, მაგრამ აი რა იყო მამარდაშვილისთვის საბჭოთა კავშირი და რა ყოფილიყო საბჭოთა კავშირი, რა იქნებოდა და სამოკურობა და საბჭოურობა როგორც პარადიგმა და სხვა შეს მასთან პიროდისაუბრებიდან მე ბევრი ის არჩემ, მაგრამ რამდენიმე ეს საინტერესო გზადაგზა საუბარი, როცა თეატრონისტვის კითხულობდა პროფესორ ლექციებს, აი იქიდან მქონდა ესეთი ისადობი, თუ სახლამდებო გამოვაცილეთ ერთხელ თუ ერთხელ კი არ დახლებით სამჯერ და მე რაღაცა ბორტ დაწესარგებლობდი მის იმითი, ასე ვთქვათ, მისი კეთილმოს ურნევით, იმიტომ რომ სხვა იშვიათად ძილი და იშვიათად დახვეწილი და ინტელიგენტი ადამიანს, თუმცა ეს ინტელიგენტობა ბევრს ისევ და ისევ რუსული იმის პარადიგმად მიეჩნე, მაგრამ ვერ გამჭიან რა კითხვა, მაგრამ აი რა ყოფილიყო საბჭოთა კავშირი, რა იქნებოდა მე მამარდაშვილი. რასაგვარად ის იქნებოდა ფილოსოფოსი, შეიძლება და ყოფილიყო იგივე, თქვა თუ თავდაპირველად ავტოსერვისის კავშირში არ უძავრცობდა და ლევინას მოდა მისი. ამ ტიპის ფილოსოფოსი ის არ იქნებოდა. მე მამარდაშვილმა გაბედა ის, რომ პოსტმეტაფიზიკურ პერიოდში ხანაში იყო მეტაფიზიკოსი, არა? და ეს აი ამ ეს პირდაპირი ნაყოფი მგონია იმ სისტემის, რომელშიც ან ჩვენ რომელშიც ის იმყოფებოდა, ანუ მე ვერ მოვიაზრებ ჩემ თავს იმ გარემოს და სისტემის გარეშე, რომელშიც მე ვიმყოფებია, რა. და აი ისევ და ისევ მივდივართ, მივხედ იმ მომენტამდე, აი ბრასა მამარდაშვილი ყოველთვის ნეგატიურად ლაპარაკობს საბჭოთა კავშირში და გასაგებიც არის, არის არ მოსწრებია საბჭოთა კავშირის დაშლას. 90 წელს გარდაიცვალა, რა. და სხვა ფორმას არიგებს, მაგრამ მისი რეფლექსიის საგანი. მაგრამ ანტიციპაცია ქონდა ამ დაშლის. დამზა აი აი ახალ ესეთ კითხვა ხარ, ძალიან გამოხატული არის ეს ხანა და ეს პროცესები, ანუ ეს რაღაც უშველებელი სისტემა, იმპერია იშლება. დაშლის პროცესში არის, ალბათ არავინ არ იფიქრებდა, რომ ესე მალე მოხდებოდა, თუნდაც 90 წელს, მაგრამ ამ პროცესში და იშლებოდა და ასე დაიშლებოდა დემონტაჟის ასეთი, მაგრამ აი მოხდა უცნაური რამ, აქ მისივე ხმაც გავიგონეთ ეს თავისუფლების შესახებ. ეს თავისუფლება როგორც მიზანი და ღირებულება არსებობს მაშინ, როდესაც თავისუფლება არ არსებობს. ანუ ნეგატიური თავისუფლება როდესაც ჩნდება. მე მადებს ბორკილები და მიუხედავად ამ ბორკილებისა, მე ვიქცევი თავისუფლად. ეს ძალიან სოკრატული და პლატონური ფილოსოფიის გაგრძელება, აი ცნობილი უკვე ყველაზე პოპულარული თემაც კი პლატონიდან გამოქვაბულის იგავი. ფილოსოფოსი არის ის, ვინც გადის ამ გამოქვაბულიდან, მაგრამ არა მარტო გადის, ის ბრუნდება უკან, მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ გაგლეჯენ შუაზე რა მომენტშიც ეტყვის, რომ ხახნო ეს აჩრდილებია რა საქმეთ და ზუსტად ამ აქტს ჩადის მამარდაშვილი. ფილოსოფია არ არის ის, რომ ვიღაცები მოусმენენ და გულს მოიფხანენ, ნუ რაკაია და ახთოვანდებიან, არა, ეს არის რაღაცა მდარე ფსევდო ინტელექტუალური რაღაცა და შემდეგ გამოიტანენ ხოლმე
სივილს აყენებს. აი თუ ვინ არის სოკრატეს, მარტო ჭკვიანი ადამიანი კი არ არის და მოლაპარაკე და მუდამ ეს ფორმაში მყოფი სააზროვნო. ის არის ადამიანი, რომელიც გაუთავებლად კივილს აყენებს თავის თანამოქალაქეებს, იმიტომ რომ რასაც ისინი ვერ ხედავენ ან არ უნდათ იმის დანახვა, იმას ეუბნება. და ზუსტად ამას აკეთებს მამარდაშვილი საქართველოში და მანამდე რუსეთში. ეხა ესეც ერთსაც დავამატებდი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი სამხელი მამარდაშვილის წინააღმდეგ, ეხაც რომ Facebook-ზე გადავხედოთ ან სოციალურ ქსელებში, რომ ის მუშაობდა მუშათა მოძრაობის საერთაშორისო მოძრაობის ინსტიტუტში, ან მეორე ვაპროსი მირა სოციალიზმა რედაქციაში. ეხა ვინც არ იცის, ეს იყო ოაზისები საბჭოთა პერიოდში. აი რაღაცას, აი მართლა საბჭოთა ფენომენი რო იყო. მოჩვენებითი ვითომ მუშათა მოძრაობის ის ინსტიტუტი, ან მშვიდობის და სოციალიზმის კვლევის და აქ იყო გაერთიანებული მთელი საბჭოთა ინტელექტუალური ელიტა. არა მარტო მოაზროვნე, მათ შორის ციტყვა, აი დღეს რო ყველას ენაზე აგერია ჰომო სოვიეტიკუსი და რაღაცებს რო ვიცი გაგებაში არ არის რა რა იგულისხმება და იმათ აქციეს უკვე ვიდეო რგოლებად ფსევდო აკადემიურმა დაწესებულებებმა. აი იქ ამ სიტყვის მომგონი ალექსანდრე ზინოვიევი, მისი თანამშრომელი იყო ზუსტად სოფლიო მუშათა მოძრაობის კვლევის ინსტიტუტში. ანუ ამ სათაურის ქვეშ იმალებოდა ინტელექტუალ თავისუფალი ინტელექტუალური სივრცე შეიქმნა აი ამ შირმის რომ ვითომ აქ საერთაშორისო მუშათა მოძრაობას ან მშვიდობას და სოციალისტს ვიკვლევთ არა და მთელი საბჭოთა ინტელექტუალური ელიტა იყო ი გაერთიანებული მათ შორის ხელოვან ენს ნიიზბესნიკ მუშაობდა ალექსანდრ პიცინგორსკი ბუმბერაზები ძეგლი დაუდგა ბუმბერაზების გაერთიანება აი ზინოვიევი ილიანკოვი და მამარდაშვილი რა კავშირებდათ მათ და რა ყოფდათ და რატო მამარდაშვილი მაინც გაცილებით უფრო რუსებმა როცენ თქვა ზნაკავე ფიგურა ნიშნულ ფიგურად იქცა აი ილიანკოვი რამდენიც ვიცი მისი მასწავლებელიც იყო ამათი ყველასი იმიტომ რომ MGU-ში კითხულობდა ილიანკოვი იყო სრულიად შეგნებული უწესიერესი ადამიანი რომელსაც ჯეროდა სოციალისტური თეორიის და უკეთესი მისი გაუმჯობესებისთვის იბრძოდა ისე როგორც მიხაილ ლიფშიცი ასევე უზარმაზარი საბჭოთა ლიფშიცი ახლა მიდის რეაბილიტაციის და როგორც სხვავი ილიანკოვის ხო ანუ ბუმბერაზი მოაზროვნები რომელიც არაფერ შუაში აი პარტიულ საბჭოთა კონჯუნქტურას ეს მათი წამსი იყო და მოსწავლეების ორი რადიკალურად განსხვავებული ზინოვიევი საინტერესო ის არის რომ ანტისაბჭოთა რომელიც მერე გაიქცა საბჭოთა კავშირიდან და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გახდა აპოლოგეტი საბჭოთა კავშირის. აი ამ ჰომო სოვიეტიკუსის შემქმნელი, გამომგონი. და მამარდაშვილის დამოკიდებულება იყო ძალიან ესეთი დისტანცირებული, როგორც საბჭოთა კავშირის გაუმჯობესების თეორიის მიმართ, ასევე ვთქვათ მისი აი ამ გაქცევის და შემდგომში ხოტბის შესხმის და ასე შემდეგ. ანუ მამრდაშვილის აი ეს მეტაფიზიკურობაც გამომდინარეობს იქიდან, აი გისმენდით ის ჯაშუშის ცხოვრებაში რასაც ეს მე არ მეხება, იმიტომ რომ მე ამაში არ მონაწილეობ. ეს არის ფორმალობა. იგივე რაღაცა ჟურნალისტთა თანამშრომლობა, ინსტიტუტის თანამშრომლობა თუ პარტიის წევრობა ეხა ნუ უნდა ვიწყებთ ამების ქექვას მართლა არ დარჩება ქვაფაზე საქართველოსში იყო მოსახლეობას შედარებით ყველაზე მეტი კომპარტიის წევრი და ქრთამების და ჩაწყობებით ხდებოდა ყველა მე რო უცებ ანტისაბჭოთა გახდა და დღემდე ვენებს იჭრიან რომ აი ეს ძირსაბჭოთა კავშირი და never back შეიძლება საინტერესო რომ არა საბჭოთა კავშირი როგორი ფილოსოფოსი იქნებოდა მერაბ მამარდაშვილი აი ძალიან ძნელია ამისი, ძალიან ძნელია ამისი წარმოდგენა, იმიტომ რომ აი როგორი მწერალი იქნებოდა პასტერნაკი ან ბულგაკოვი. აი ბულგაკოვი შემოსა სრულიად გაცნობიერებული ჰქონდა ის, რომ მისი არსებობა საბჭოთა კავშირის მიღმა არის შეუძლებელი. მე ვქოცო რომ ანტისაბჭოთა არის, მაგრამ აი ანტი შესაძლებელი იმ სისტემის შიგნით. ის სიბნელი აძლევდა სწორედ იმას, რომ შეშალებ. ყველა საბჭოთა დისიდენტი უკლებლი, რეპრესირებული, არარეპრესირებული, ეს არის ტიპიური საბჭოთა მოვლენები. იმიტომ რომ არსებობს რაღაცა დიალექტური ოპოზიციები არა პრო და კონტრა ის კონტრა რო გაჩნდეს საჭიროა პრო ამის გარეშე არ არსებობს ანუ საბჭოთა დისიდენტი ისეთივე შვილია ერთგული შვილია საბჭოთა კავშირის რომელიც მას ზურულს და აკრიტიკებს და ასე შემდეგ როგორც თქვათ პარტიული მუშაკი ბოდიშ ვიხდი მათ წინაშე ბევრი ცოცხალიცა მაგრამ ამ ერთობის გარეშე არ არსებობს და ძალიან ბევრმა
საშინელ ტრაგედიად აღიქვა მათ შორის დისიდენტმა ზინოვიევმა საბჭოთა კავშირის დაშლა და გახდა სტალინისტი და ასე პროსაბჭოთა და მაძაგებელი კაპიტალიზმის და ეს როგორც მანამდე პირიქით თელავდა და ლამზავდა რა იყო მამარდაშვილის საბედის წერო შეცდომა არ ვიცი ის შეიძლება შეცდომა სიტუაცია შეცდომა მე მეც მიმა რაღაცა ფიქრობდი რომ რატო შევალამაზოთ გადაცდომა აი მე ვერ ვიტყვი რომ ცუნება არა ცუნება სხვა რამე აი ყველაზე ცნობილი მისი ფრაზა რაც დაიხვიეს მის წინააღმდეგ და დღემდე ლანძგავენ და გმობენ და რაღაცა აბსურდებს აბრალებენ ჭეშმარიტება დგას სამშობლოზე ამის გახა არც მინდოდა ამის გამო კი მე მეც არ მინდოდა ის თავისთავად ისეთი ბანალური ჭეშმარიტება რო ეხლა გამოვიდე და ვთქვა რომ ორჯერ ორი ხო 4-ია 7 და 19 არ არის აი ეგ იყო მაგრამ იმ დროს და დღემდეც ეგრე არის იმიტომ ჩვენ ნაციონალიზმის აი იმ საბჭოთა სტალინურ ფორმაში ვიმყოფებით დღესაც იმ დროს ეს მიაჩნდა სკანდალად იმიტომ რომ ყველა დარწმუნებული იყო რომ ორჯერ ორი არის 17 და ეს რაუნება არა ხალხო ორჯერ ორი 4-ია და ეს არის ქრისტიანობის ფუნდამენტი მაგრამ საქართველოს მე მგონი მე არ მოვწრები ვარ იმ ხანას როდესაც საქართველოს ქრისტიანული იყო არც დღეს არ არის და არც მაშინ არ ყოფილა ანუ ქრისტიანობა პირჯვრის ძერაა და მამაოები და რაღაცე მაგრამ არსობრივად ში ნით რა ხდება პავლე მოციქული რას სახარებებში რა წერის ეს არც სამღვდელოებას არ აინტერესებს და არც მაშინ არ აინტერესებდა მით უმეტეს აი ამ აზვირთებულ მასებს რომლებსაც მასობრივი ფსიქოზის მდგომარეობაში ვიღაცა რო გეუბნება რომ ეგ ეგრე არ არის ხახნო ანუ ორჯერ ორი 4-ია ის რა თქმა უნდა ხდება სამიზნე ჩაქოლვის დაბრალების წევლის კრულვის და ასე შემდეგ. რაც შეეხება იგივე ვთქვათ სამშობლოს თემას, მე არ მგონია რომ საქართველოსი ყოფილიყოს რომელიმე სხვა მოაზროვნე, რომელსაც ამ მასშტაბებზე კონდეს გააზრებული აი ეს მშობლიურობის და სამშობლოს ფენომენი, როგორც არის თქვა ლექციებზე პრუსტის შესახებ. აი ეს შინდისის ხერო ეძახის და მთელი პრუსტი ეგ არის, ხო? დაბრუნება უბრალოდ არ უნდა შეგვეშალოს ის, რომ ეს არ არის უბრალოდ რაღაცა გეოგრაფიული ადგილი მარტო ან რაღაცა ხე და ბუჩქი და ბედის ოთახი და ბაბუის ბალიში, არამედ ამაში არის ჩაბუდებული ჩვენი ემოციური სამყარო, ჩვენი გრძნობები, რომლებსაც ჩვენ არ ვიცნობთ. და ფაქტობრივად უბრუნდებით არა ხეს და მაგიდას და საწოლს, არამედ უბრუნდებით აი ჩვენს ოდესღაც განცდილ ჩაბუდებულ და ჩამალულ ემოციებს, რომლისგან შედგება ჩვენი რეალური ბიოგრაფია. რომელიც როგორც წესი ეშინიათ ფილოსოფოსებს და ეს ფილოსოფოსები იყვნენ, რომლებიც მოსკოვში ფილოსოფიის ინსტიტუტში ხილიკობდნენ, რომ რატომ უნდა შევიდე მამარდაშვილის ლექციებზე, იქო პარიკ მახერები და დიანო. ესე იგი ეს იყო და ბევრი კარგი ფილოსოფოსი იყო, მაგრამ აი გარი სოკრატული დაწყებული მისი მასწავლებელი თქვა დოიზერმანიდან მერე მატრაშვილობეთ არაჩვეულებრივი ფილოსოფოსი, მაგრამ ისინი ფილოსოფიის ისტორიკოსები იყვნენ. თუმცა ფილოსოფიის ისტორია, ფილოსოფია არის ერთ-ერთი დარგი საერთოდ მეცნიერებებში, თუმცა ფილოსოფია რამდენად არის მეცნიერების კიდე მეორე საკითხია, რომლის ისტორიაც ამავე დროს არის ფილოსოფია, თქვა გეოლოგიის ისტორია, გეოლოგია არის, როგორც ფილოსოფიის ფიზიკის ისტორია, ფილოსოფია, ფილოსოფიის ისტორია და ისრად ფილოსოფია არის, მაგრამ აი ახლა ესეთი საკითხი და საკითხი კი არა, აი ორ ნაწილად დავყოთ, მაგრამ იმდენ იმდენად საინტერესო თვითონ შემთან საუბარი, ესეთ რომ არ მინდა რომ რაღაცნაირად არ მინდა დრო დავკარგო, თუმცა ხედავ დროს კარგავ და ახლა დაძალოვნებურად მოდის უკვე ფიქრი შე როგორ თუმცა არა ჩახშული ფიქრი, თუმცა ჩახშული ფიქრი წაინტერესოა. ფიქრი ეთყობა იმის ფიქრია, რომ ის ჩახშული უნდა იყოს. უბრალოდ ეთყობა ბანალური ხდება. აი ჩვენ ვიკვირს რატო არ არის დღეს ბუმბერაზი ფიგურები თანამედროვე სამყაროში. და გულისხმობთ პირველში დასავლურ სამყაროს. იცით, აი, როდესაც ყველაფერი დაბანართულია და კონტრძალა არ არის, რომელსაც შენი ჩახშობა უნდა და ხელი შემშლელი, მე თვითონაც მჩლუნგდები. რა თქმა უნდა, ჩემი რეფლექსიის საგანი აღარა. რაზე უნდა იყოს რეფლექსია? სუპერმარკეტში რა ვიყიდო და დეპრესია რო გემართება, რომ აღარ იცი რამ რა აირჩიო. დასავლეთ დიდარ ქვეყნებზე ვლაპარაკო. გიორგი, როგორ წარმოგიდგენია მერე მამარდაშვილი 90 წლის დღეს თავისუფლად შეიძლება და რომ ის სოციალური ყოფილიყო და ის როგორი იქნებოდა ის და საერთოდ რა
სად ბანალური კითხვაა, მაგრამ ამ ბანალურობაში რთულის მგონია, ძალიან რთული მგონია, იმიტომ რომ მამრდაშვილს აქვს მისი რუსეთში ცხოვრების პერიოდში და თვითონ მისი რუსი მოსწავლეები და კოლეგები როგორც წერენ, რომ ფაქტობრივად ხატავენ როგორც ქართულ ნაციონალისტს, რომ ზემოდან უყურებდა და უკულტუროებს უზეზახდა და ქართველებს რაღაც სიამაყე აქვს, ყოფითი კულტურა აქვს და ასე შემდეგ. და ეს მითი დაენგრა მას 91 წელს, როდესაც ის დაბრუნდა საქართველოში. დაინახა რა ფერი ეს მისი წარმოშობიდან უფრო რომანტიულად ჩანს. და აი დახვდა ეს ბნელი გვირაბი და ეხა იმის შემდეგ რაც მოხდა 90-იანებიდან მოყოლებული ვარ. მაგრამ დახვდა შევარნაძეც. დახვდა შოთახანში ჩამოვიდა, ხოთახანში ჩამოვიდა, მაგრამ არ მოსწრებდა. არა, მე ვამბობ პირველი. აი პირველ ჩამოსვლა, კი. პირველ ჩამოსვლას, იმიტომ რომ გიყო ჭავჭავაძე მიმოქმედ, ზან გარდა. კი, მე აი ეს რაც ვიცი, რომ მე პირადად არ ვიცნობდი და ერთადერთ ლექციაზე აღმოჩნდა და არ მესმოდა საერთოდ, იმიტომ რომ ამ ტიპის აზროვნებას არ ვეყავით მიჩვეული. რასაც გვასწავლიდნენ სხვა რამე. და აი არ ვიცი შეიძლება არის რაღაცა კანონზომიერება იმისა წასვლის კანონზომიერება ეს სოკრატესეული აქტი რომ ის ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე იღებს საწამლავს და ემორჩილება კანონს და მიდის და იღებს სიკვდილს. აი ესე რაღაცეთი ანტიგური ათარაქსი და ფოთველობით ბეწვი. მამრდაშვილიც ალბათ მაშინ უნდა წასულიყო, როდესაც წავიდა და ეს გაუგებარი დამოკიდებულება მის მიმართ დაეტოვებინა ესე. მე ამინა დევანდელის გადავაქციე მათაც არ იყოს ეს ციტატები ესენი სამასამდე ეს ამოკლეჯილი კონტექსტიდან, იმიტომ რომ ეს ტექსტი გამოტოლანაცაც თანაც თქვი მე დიდი სიბზანი კი არ მithkos, ან მარტივი რაღაცა რო არსოს რედუცირება და რედუცირება ტექსტზე. მამრდაშვილის ფილოსოფიის რედუცირება რაღაც ისეთ მოდულებამდე შეუძლებელი არის. თავი ის აქვს, აი ბარემგეთ რომ დიდმა კატასტროფებმა ჩვენ ვერ გვაქცია დიდებათო. პირიქით არა დავპატარავდით. რა იგულისხმება მაში რა იმპლიკაცია. აი დიდი პარადოქსები ქმნის დიდ შობს დიდ ადამიანებს. ჩვენთან პირიქით აი რეალურად მე მგონია რომ დიდი ადამიანებს ნიშნავს. როდესაც არის კულტურული ქვეყანა და კულტურული ხალხი, ანუ მყარი კულტურული სამყაროები, ჯერთი მას იდენტობის დაკარგვის და რაღაცების დაკარგვის და იმად გვაქცევა. ეს პარანოია არ გააჩნია. კი. და მეორე მგონია ის რომ აი დიდი ტრაგედია რომელიც გადაგაწყობს გაფხიზლებს თუნდაც დროებითი ეიფორიიდან გამოყოფა და აი ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ძლიერი მამარდაშვილის ნაზრევში მგონია თვითონ ფილოსოფიის განსაზღვრება იყენებს ის არისტოტელესეულ დამოკიდებულებას, რომ ფილოსოფია იწყება გაკვირვებიდან. მაგრამ საინტერესოა მამარდაშვილი როგორ განავრცოს, რისი გაკვირვებიდან. არა უბრალოდ რომ რა რამაზია მზე და ცადა ასე შემდეგ. არამედ გაკვირვება იმისა, რომ ის კი არა რომ ცუდი რაღაცა ხდება, აი გადიხარ და ვიღაცა იდიოტებს ხვდები და პარანოიკებს და ანუ პირდაპირ სიტყვა იდიოტსაც ხმარობს. იდიოტიზმი, პრიმიტივიზმი, ამორალურობა მისი მიხედვით ეს ფილოსოფოსისთვის ეს უნდა იყოს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. ამაზე რეაქციების რომ ვაიმე ხალხმა ეს საშინელება ხდება, არ არის. გასაკვირი, აი გაკვირვება საიდანაც ფილოსოფია იწყება მამარდაშვილის მიხედვით არის ის რომ აი რატომღაც ვიღაცა საინტერესოდ ლაპარაკობს, რატომღაც ვიღაცა აზროვნებს, რატომღაც ვიღაცა ზნეობრივად იქცევა, რატომღაც ვიღაცა არ არის ხარბი, არ არის პრიმიტიული და ასე შემდეგ. აი ეს უნდა გაკვირვებდეს და აქედან იწყება ფილოსოფიური აზრი და ფილოსოფიური ხედვა. და არა ის რომ ვაიმე რა კატასტროფები ხდება და მაშინ გადავდივართ სხვა ფორმაში, რაღაცა დისიდენტურ აქტივისტურ რაღაცა ფორმაში. მან არასაზრუნო და ფილოსოფიურ ფორმაში. კატასტროფა სულ მუდამ გამოდმებით უნდა ხდებოდეს. უნდა ეძებდე კიდეც კატასტროფას და უნდა იყო ამაფარტი. იმალება რეალური ამის უკან დგას ალბათ ძალიან დიდი საზრუნო ტრადიციაც. მიხოც რომ მამარდაშვილს არ უყვარს ჰაიდეგერი, ძალიან ახლოს არის ჰაიდეგერთან. ხო ეს უცნაურია რომ ჰაიდეგერთან მის პოლიტიკურად ვერ იღებს მას რომელიაჩია ეგეთი შეცდომა არ უნდა დაუშვას ფილოსოფიას. იმიტომ რომ ის ფილოსოფია ალბათ თუ კი რამისგან შორს არის მაინც საბოლოო ჯამში არის შორს ფუნდამენტური ონტოლოგიისგან, იმიტომ რომ ის მაინც იყო ეპისტემოლოგიური ჰორიზონტის წარმოდგენა. მაგ საწყისი და მომდის. ალბათ ეს იყო ის. აი ეს თავისებური გზაც.
კონფლიქტი დიალოგურობიდან მოდიოდა. ჰაიდეგერი მონოლოგური ფილოსოფოსი არის და ალბათ კიდევ ბევრი. და ბოლოს აი მაინც რატომ დაუდგეს მამარდაშვილის ძეგლი? ძალიან მოკლედ. მე ძალიან მოკლედ ვიტყოდი ეს რაღაც შაბათ შევარდაძის ნება იყო მაშინ 90-იან წლებში და თან თან პიატიგორსკი მაჩუკა იმაზე ესნის ვესნის გაკეთებული მე მგონი უმეტესობა არც იცოდა ვისი ნამუშევარია და არც ესნის ვესნის ძალიან ცოტას კონდა და ისაა ისო იქხლა საკაზინოა აი ეს ფილოსოფიის ინსტიტუტის ფლიგელი საიდანაც ინსტიტუტი შედიოდნენ ინსტიტუტი დაინგრა დაინგრა ისი გადაკეთდა რაღაცა კაზინო სასტუმროთ ძეგლი განადგურდა დარჩა ძეგლი როგორც პარადოქსი და სად მამარდაშვილის პარადოქსის ქართულ მამარდაშვილის ანუ საქართველოს დამოკიდებულებას მამარდაშვილთან რომ აი სადღაც გვეგდოს ერთი რომ თუ რამეა ვიტყვით რომ აი ჩვენს გვყავს სოფლიო ცნობილი ისა მაგრამ ვინ არის სადღაც იქ თუმცა გაგებული ბოლომდე მაინც არ არის საბჭოთა კავშირის არც დაწყებულა არც დაწყებულა არც მამარდაშვილის აი რა გვაქვს ახლა რა არის მას ნაშრომები, კრებულები, კონფერენციები ჩატარებული. არა გვაქვს. აი 1000 ერთხელ ვიღაცებს რაღაცები გაახსენებათ და ისე მიდის იმაზე, რომ რატო დაუპირისპირდა გამსახურდიას, იმის აგენტი პრაღაში იყო, ესე იგი მონაწილეობდა უჩისტი რაღაცები, ანუ ბოდვები. პრიმიტიული, აი მართლა პრიმიტივების ბოდვები. არც კი რომ უჩდება ეს აი ეს ისტერია და ეგზალტაცია რო ზვიადი და როგორ ამან გაბედა და თქვა რომ თუ ზვიად გასახურდეს აერჩევს ქართული ხალხი მე მათ წინ მის ჩემი ხალხის წინააღმდეგ წავალ ეს არის სოკრატული ნაბიჯი ეს არის გამოქვაბულის იგავის პრინციპი რომ კი იცი რომ გაგწეწავენ გაგლეჯენ შუაზე მაგრამ უნდა თქვა ეს არის პლატონის მეტაფიზიკა და ამ ტრადიციაში მოიაზრება მამარდაშვილი. სწორედ ამიტომაც ავლებენ პარალელს. მე მინდოდა კიდე გვესაუბრა იმაზე, პარადოქსზე, მამარდაშვილი როგორც არის ფიზიკური მეტაფიზიკის სარემონტიორი, მაგრამ ეს ისეთი თემაა, რომელზეც ასე გადაცემაში ნამდვილად ვისაუბრებ გიორგი მაისურაძესთან, ნონ ფინიტუტი მთავრდება და ეს არის ალბათ თავარი ხიბლი. დიდი მადლობა და დიდი მადლობა ისევ ამ შვენიერი ჩაისთვის განსაკუთრებით. აი დასასრულს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ახლა